გპასუხობს ექიმი. მოგესალმებით, მე მარიანა ვარ და დოქტორ ესეთერში თქვენ უყურებთ ჩვენ გადაცემას გპასუხობს ექიმი. ცოტა რთულ ვითარებაში გვიწევს მუშაობა, არასასემნო დილაგათენ და ნამდვილად მოგახსენებთ, რომ სამხედრო მოქმედებები მიმდინარეობს უკრაინაში, ამიტომ სოლიდარობას უცხადებთ უკრაინას და რათავარია მშვიდობას. ბოდიში ნერვიულობ, ეს ჩვენს გვეხება და არასასემნო ამბავია ნამდვილად, მაგრამ ჩვენ გადაცემა უნდა გავაგრძელოთ, ჩვენ დღეს სტუმარი ყავს და მივბრუნდეთ ჩვენ პანდემიას, ესეც ასე რომ ვთქვათ, გამოწვევა არის და ესეც ბრძოლა ჯანმრთელობასთან და საერთოდ ამ პანდემიასთან. ამიტომ ორ ფლანგზე მუშაობთ დღეს. კარგით, ვაგრძელებთ ამ პროგრამაში პირდაპირ ეთერში ჩვენ შევეცდებით, როგორ ყოველთვის გავცეთ ყველა თქვენ შეკითხვას პასუხი კვალიფიციური ექიმების და ეპიდემიოლოგის ჩართულობით. ამისათვის საჭიროა, რომ დაგიკავშირდეთ ნომერზე 0-22-243-1035. კიდევ ერთხელ გამომეორებ. 0-22-243-1035, ეს ნომერი იქნება ჩვენ სატელევიზიო ეკრანზე. ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ მათ აქვთ საშუალება, რომ დაგვიკავშირდნენ Facebook-ის მეშვეობით, მოგწერეთ ან დატოვეთ კომენტარი და ჩვენ აუცილებლად ამ კითხვას შეკითხვას კითხავთ ექიმს. მოგახსენებთ, რომ გადაცემაში ექიმების და ეპიდემიოლოგების ჩართულობას დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობების დეპარტამენტი უზრუნველყოფს. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, რომელიც დღეს თქვენ შეკითხვებს უპასუხებს. ეს არის ქალბატონი ლია ზედგენიძე, ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი. მოგესალმებით, ქალბატონო ლია. მოგესალმებით, პირველ რიგში ქალბატონო მარიანა, მე წმინდა სოლიდარობა გამოცხადო ჩვენს მოძმემ უკრაინას და უშუალოდ წარმატებით ამის ეროვნულ საქმიანობაში. მადლობ, ქალბატონო ლია, მოგვიწევს ასე რომ ვთქვათ, ორ ფლანგზე მუშაობა, ეპიდემიაც მნიშვნელოვანია და ამასაც უნდა ვადევნოთ თვალყური. და მაყურებელს მოახსენე, რომ მათ აქვს საშუალება დაგვირეკონ პირდაპირ ეთერში 0-22-243-1035 და დაუსვან ქალბატონ ლიას შეკითხვა და ქალბატონ ლია პირდაპირ ეთერში გიპასუხებთ. ან მოგწერეთ Facebook გვერდზე, დოქტორის გვერდზე, ან დატოვეთ კომენტარი, ჩვენ აუცილებლად ამ შეკითხვას განვიხილავთ. ქალბატონ ლია, ზარია ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოусმინოთ მაყურებელს როგორც ყოველთვის და მე შემდგომ უპასუხოთ. სალმებით კოვიდის შემდგომ ანტიბიოტიკებმა გამოიწვია გამონაყარი და რაც ეს ანტიბიოტიკები დავასრულე, 3 დღეა გასული და ანუ რით შეიძლება ვუშველო მითხრეს, რომ ანტიბიოტიკი სანამ ორგანიზმიდან არ გამოვა, ესე იქნება, მაგრამ უკვე 3 დღეა გასული და რას მერჩევდით? მადლობთ მაყურებელს კითხვისთვის. მე მინდა პირველ რიგში გითხრათ, რომ გამონაყარი COVID-ის გახანგრძლივებულ პერიოდში შესაძლებელია იყოს ანტიბიოტიკის მოქმედებით გამოწვეული, მაგრამ შესაძლებელია საერთოდ არ უკავშირდებოდეს ანტიბიოტიკს და იყოს ეს COVID-ის გამოვლინება. ჩვენ ქონდა კლინიკაში წოლიარე ბევრ პაციენტთან შემთხვევა, რომლებიც გაწევის შემდეგ აღმოჩნდნენ ანალოგიურ სიტუაციაში, როგორც თქვენ აღმოჩნდით, და როდესაც მოხდა მათი გამოკვლევა ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრში, იმიტომ რომ ზოგიერთ ერთს მართლა სერიოზული სახის გამონაყარი აღმოაჩნდათ, იქ დადგინდა, რომ ეს იყო არა ანტიბიოტიკის გავლენა, არამედ ეს იყო COVID-ის ფორმა, გახანგრძლივებული COVID-ში გამოვლენილი კანის ფორმა. და აი ამ შემთხვევაში მკურნალობა, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ როგორც ანტიალერგიული პროფილით წავიდა, არამედ სხვა პროფილით წავიდა. თქვენ უნდა აღწეროთ ამ გამონაყარს, ახლავს თუ არა ქავილი, არის თუ არა თანაბრად სხეულის ყველა ნაწილში გავრცელებული, თუ უფრო თავის ადგილას, თუ უფრო რა სახის
გამონაყარი არის, წვრილი ურტიკარიული თუ არის, ფოთლოვანი, შერწყმისაკენ მიდრეკილება აქვს თუ არა, მიყვება თუ არა სისხლძარღვის კედელს და არის ასე ვთქვათ ბადისებური გამონაყარი. ამ ყველაფერს უნდა ძალიან სწორი შეფასება, ვინაიდან კიდევ ერთხელ გავმეორდები და ვიტყვი, რომ გამონაყარი არ არის აუცილებლად მიბმული ანტიბიოტიკის მოქმედებას და მით უმეტეს როცა გახანძლივებულად მოხდება ამ გამონაყარის არსებობა. როცა ანტიბიოტიკს იყენებს და მწვავე პროცესშია, მაშინათვე ხდება ალერგიული გამონაყარის გამოვლინება, როცა უშუალოდ ანტიბიოტიკის ხმარების შემდგომი ალერგიული რეაქცია. მაგრამ როდესაც თვეები გადის და გამონაყარი რჩება, ეს უფრო გახანძრებული კოვიდის კლინიკა, ვიდრე ანტიბიოტიკის მოქმედება. ხო, ქალბატონელი, ეს რამდენი საათი უნდა? სწორი შეფასება მე არ გამოვიცხავ, რომ იყოს ეს ანტიბიოტიკის, მაგრამ უნდა აუცილებლად დერმატოლოგის მიერ იქნეს სწორედ შეფასებული, რა სახის გამონაყარია. თორე აი ასე ისედაც კოვიდის პერიოდში საკმაოდ ბევრი მედიკამენტების დანიშნვა გვიწევს დაავადების სიმძიმიდან გამომდინარე და თუ ამას დაუმატებთ, რომ რაღაცა გარკვეული სიმპტომური გამოვლინების გამო კიდევ ხელაღებით დავიწყებთ სასინჯელად ამა თუ იმ პრეპარატების მიღებას, ნამდვილად დავაზიანებთ ორგანიზმს. შესაძლებელია დიდ პროცენტში ეს იყოს ღვიძლიდან გამომდინარე გამონაყარი, ვინაიდან საკმაოდ ტოქსიურად მოქმედებს ღვიძლისა და სანაღვლეთ და კუჭნაწლავის გზებზეც ეს ვირუსი და შესაძლებელია საერთოდ არ იყოს ალერგიული სახის, თუ მით უმეტეს ქავილი არ ახლავს და იყოს ღვიძლიდან, ღვიძლის ფუნქციური დარღვევიდან გამომდინარე, თითქმის ფუნქციური დარღვევიდან გამომდინარე გამონაყარი. კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ უნდა აუცილებლად შეფასება ასეთ სახალხო, რომ ანტიბიოტიკი იკეთეთ და დაგეწყოთ გამონაყარი და ეს არის ანტიბიოტიკის და აიღოთ და სხვა ნებისმიერი ანტიალერგიული წამლები, ნამდვილად არანაირ შედეგს არ მოგიტან. თუ ეს არის ალერგია წამლის მიერი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ანტიალერგიულმა მკურნალობამ ძალიან სწრაფად უნდა მოგცეთ შედეგი. ჩემი აზრით გამოსაკვლევია ეს პაციენტი. ქალბატონელია, ანტიბიოტიკთან დაკავშირებით, რამდენი საათი უნდა ანტიბიოტიკს, რომ ორგანიზმიდან თქვა გამოვიდეს და ვისაც გამონაყარი აქვს იმ ასრო თქვა საათებზე, თუ რამდენი დღე ჭირდება ანტიბიოტიკის მოქმედებას? აქვს თავისი კუმულაციური ეფექტი, როცა მაქსიმალურად კონცენტრაცია იზრდება ორგანიზმში, ანუ პირველადი და ნიშნული ანტიბიოტიკი იწყებს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ყოველას თავისი კლირესი აქვს, ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაცა დროის შემდეგ მისი კონცენტრაცია აღწევს მაქსიმალურს ორგანიზმში. მაგრამ გარდა ამისა, ყველა პრეპარატს და მათ შორის ანტიბიოტიკსაც კუმულაციის ეფექტი ახასიათებს, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ხანგრძლივად, როდესაც ერთი და იგივე პრეპარატს ღებულობ, ის გროვდება, ანუ კუმულაციას განიცდის ორგანიზმში და კუმულაციის შემდგომ მათი გამონთავისუფლებასაც უნდა გარკვეული პერიოდი საკმაოდ დიდი დრო. ანუ როგორც კუმულაციის ეფექტია, რომ დიდი ხნის განმავლობაში გროვდება ორგანიზმი, ანუ არ გამოყოფს თირკმელი, ნაღვლის ბუშტი, ღვიძლი, არ აკეთებს მის გაუნებელ ყოფას ბოლომდე და რჩება ორგანიზმში, ასევე მის გამონთავისუფლებასაც უნდა რა თქმა უნდა გარკვეული დრო. მადლობა ქალბატონელია პასუხისათვის. იმედია ჩვენ დავეხმარეთ მაყურებელს და თქვენ დაეხმარეთ, რომ შევამიეცეთ ამ პაციენტს და ეს აუცილებლად თუ ეს გამონაყარი არ ანტიბიოტიკებს და პოსტკოვიდურია, უფრო მიმართავს დერმატოლოგს და გამოკვლევას ჩაიტარებს. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გაეცით ჩვენ მაყურებელს კითხვა თავის პასუხზე, რაც აწუხებდა და რაც დაუტოვა პოსტკოვიდმა. სანამ მორიგზარს მოვისმენ ჩვენ პირდაპირ ეთერში, მინდა შევახსენო კიდევ ერთხელ მაყურებელს, რომ დაგვირეკეთ 0-212-283-1015 და დაახსოვთ ქალბატონელიას შეკითხვა ან მოგწერეთ Facebook გვერდზე. მორიგზარი გვაქვს ქალბატონელია პირდაპირ ეთერში, მოусმინოთ და შემდგომ ისევ პასუხოთ ჩვენ მაყურებელს. მოგესალმებით, მაქვს ასეთი კითხვა. ჩვენ ამ დღეებში მოვისმინეთ ინფორმაცია ახალ COVID რეგულაციებთან დაკავშირებით. ანუ დაშვებული იქნება სოციალური ღონისძიებები და ასევე უქმდება COVID სასტუმროები.
და რამდენად შესაძლოა რომ ეს ფაქტორი ანუ ეს ფაქტორი განაპირობებს ისევ ახალ ტალღას შესაძლოა რომ ყველას არ ქონდეს მაგალითად იმის საშუალება რომ დაიცვას იზოლაცია და ამავე დროს უკვე კოვიდ სასტუმრები აღარ იმოქმედებს და ანუ რას ურჩევთ თქვენ როგორც ექიმი მოსახლეობას რეგულაციებთან დაკავშირებით უდა დაიცვან ყველა წესი რაც მანამდე იყო მადლობა მე ვთვლი რომ ყველა ადამიანს ჯერ საკუთარი ოჯახის წევრებისა და საკუთარი თავიდან გამომდინარე უნდა შეიკავონ რა თქმა უნდა თავი და სოციალური დისტანცია რაც აუცილებლად უნდა განხორციელდეს მაინც პირბადე და ხელების ჰიგიენა ეს სამი ძირითადი პუნქტი მე ვთვლი რომ მაინც უნდა განახორციელოს მიუხედავად იმისა რომ მოიხსნება თუ არ მოიხსნება თუ ოჯახში ყავთ მცირეწლოვანი ბავშვი ქრონიკული ავადმყოფი ონკოლოგიური ავადმყოფი ასეთ შემთხვევაში რეგულირება შეიძლება ოფიციალურად დაიწეროს ბრძანება მაგრამ მაინც ადამიანები უნდა გაფრთხილდნენ რა თქმა უნდა ის რომ ახალი ტალღის გავრცელება რამდენად საშიში იქნება რეგულაციის მოხსნასთან დაკავშირებით მაგაზე ვიტყვი რომ როდესაც მაქსიმ ახალი ტალღები და მუტაციები ძირითადად ვითარდება ისეთ ადგილას სადაც დიდი პროცენტი არის არაიმუნიზირებული ფენა არაცრილები და ბევრი არამოხდილები ასე ვთქვათ. თუ რაღაცა პოპულაციაში და უშუალოდ 100 კაცში აცრილთა რაოდენობა არის მინიმალური და გადატანილი ინფექციების რაოდენობა არის მინიმალური, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი რისკია ახალი ტალღის ახალი მუტაციის წარმოქმნისა, ვიდრე აცრილ ფენაში და გადატანილ საზოგადოებაში. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ ანტისხეულის რაოდენობა ორგანიზმში რამდენად არის გამომუშავებული. როდესაც არ არის ანტისხეული საკმაო რაოდენობით და ეს ორი გზით არის იცით თქვენ ან აცრით ან გადატანით, ხო? თუ ერთად არის აცრაც და გადატანაც, უფრო მეტი შანსია, რომ გადარჩეს ადამიანი. თუ არის ესე იგი გადატანილი და აცრილი პოპულაცია, ამ პოპულაციაში ნაკლები შანსია ახალი მუტაციის წარმოქმნისა. ეს უნდა გაკითხვალისინოთ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ახლა კანონი და წესია, ქვეყანა იღებს გადაწყვეტილებას და ჩვენ ვართ კანონმორჩილები ამ გადაწყვეტილების, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ჩვენი ინდივიდუალური დაცვის საშუალებები უნდა გამოვიყენოთ. მე ამას ვისავარ ყოველ შემთხვევაში. მადლობ ხალბატონო ლეანო ჩვენ ვაგრძელებთ წესების დაცვას სოციალური დისტანცია ნიღბები აუცილებლად თუნდაც კი შემოვიდა ახალი რეგულაციები მაგრამ ჩვენ ჯანმრთელობას დაგაუფრთხილდეთ და ასევე გარშემო ვინც ჩვენს გარშემო იმყოფება ეს პირველ რიგში და მადლობ ასეთ რჩევებს როგორც ექიმი რომ გვეუბნებით რომ ჩვენ ისევ ჩვენ ჯანმრთელობა და ჩვენი წესები უნდა დავიცვათ ხალბატონო ლია მომხმარებელი Facebook მომხმარებელი გწერ ჩვენ Facebook-ზე მესეჯი შემომივიდა. და Facebook მომხმარებელი წერს შემდგომ რამ წაგეკითხავთ შეიძლება. მამაჩემმა გადაიტანა დელტა შტამი ერთი თვის წინ და დღემდე ვხურნალობთ ფილტვებს. გვეშინია ომიკრონით არ დაინფიცირდეს. არა და აცრის გაკეთება მიზან შეწონილი 3 თვის მერე არის. როგორ მოვიქცეთ გვირჩიეთ? ისა რა შემილია ურჩიო მაქსიმალურად წინა საკითხის გაგრძელება მაქსიმალურად უნდა დავიცვათ ჩვენ გარემ ყოფ პიროვნებებმა ის პაციენტი რომელიც პოსტკოვიდური გახანძრებული მკურნალობის ქვეშ არის, ხო? ანუ მაქსიმალური დისტანცია გავაკეთოთ მასთან, რომ გარედან არ შეუტანოთ მას რამე ახალი დელტას შტამი. ანუ მათ თვითონ გარემოცვამ უნდა დაიცვას პირველ რიგში თავი, რომ მას არ შეუტანოთ გარკვეული დელტას შტამი.
გარდა იმისა, ის მკურნალობა, რომელსაც მაგი ახორციელებს, ხო, COVID-ის საწინააღმდეგო, ბოლომდე და სრულფასოვნად უნდა ჩაიტაროს, რადგანაც მოხდეს ორგანიზმის სრული რეაბილიტაცია. Да, ацის გაკეთება კი ნამდვილად გადატანიდან უკვე შეიძლება ორ თვეშიც კი. მადლობა ქალბატონო ლია, მასაცთვის. იმედია მაყურებელი და ვინც დაგვიწერეს კომენტარი, ვინც დატოვეს კომენტარი, მიიღო პასუხი თავის კითხვას და მაქსიმალურად უნდა ეცადოთ რომ ეს ადამიანი დავიცვათ, ან პირველ რიგში ალბათ ოჯახის წევრები ოჯახის წევრმა არაფერი არ უნდა გადასდონ. კი, ოჯახის წევრმა გაიკაჟონ ორგანიზმი, მიიღონ პრეპარატები იმისათვის, თუ გრძნობენ სისუსტეს, ხომ? ჯგუფის ვიტამინები, ცინკი მოწოდებულია იმუნიტეტის ასამაღლებლად. გააკეთონ დისტანცია იმ პაციენტთან მაქსიმალურად. ჩათვალონ, რომ COVID პაციენტია და ისე მოიქცნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ვიდრე აცრის პერიოდი დაუდგება და შეინარჩუნებენ ამით მის ჯანმრთელობას, საფრთხე აღარ შეექმნება არანაირად. მადლობა ქალბატონო ლია, სანამ ჩვენი გადაცემა დასრულდება, ჩვენ იმედია მოვასწრებთ აი პროდიუსერებს, მოვასწრებთ ხო ერთ კითხვას? მოვასწრებთ ჩვენ ერთ კითხვას პირდაპირ ეთერში, მოусმინოთ მაყურებელს და შემდგომ ისევ უპასუხოთ ქალბატონო ლია. მოგესალმებით. მოგეხსენებათ, დელტა შტამის დროს მედიკამენტების მიღებასთან ერთად ასევე საჭირო იყო გარკვეული სუნთქვითი ვარჯიშების კეთება. რა მაინტერესებს, საჭიროა თუ არა ომიკრონის დროს სუნთქვითი ვარჯიშების კეთება და თუ კი, მაშინ რა ტიპის ვარჯიშს შემოგვთავაზებდით? მადლობა. მადლობა. მადლობა კითხვისთვის. სუნთქვითი ვარჯიშები მარტო კორონის დროს არ არის მინდა კითხრა. სუნთქვითი ვარჯიშები მიბმულია ფილტვის პათოლოგიასთან და ითვალისწინებს იმას, რომ გავშალოთ მაქსიმალურად ფილტვის ქსოვილი, რომ მივცეთ ჟანგვა საშუალებად მაქსიმალურად ღრმად ჩავიდეს ფილტვის ალვეოლებში, სადაც მიმდინარეობს გასტაცვლა. ეს კორონავირუსის დელტა შტამი ისტროს აუცილებლობას წარმოადგენდა იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდი პროცენტული ნაწილი მოდიოდა ფილტვის დაზიანებაზე და ეს როგორც ყველა პაციენტს ეხებოდა. რაც შეეხება ომიკრონის შემთხვევაში, ცნობილია ფაქტია, რომ იგი ნაკლებად აზიანებს ფილტვის ქსოვილს, მაგრამ აბსოლუტური არაფერი არ არის. თუ პაციენტი გრძნობს, რომ მას უჭირს სუნთქვა, უჭირს ჩასუნთქვა, არ ყოფნის ჰაერი, ეგ უკვე ნიშნავს, რომ ფილტვს უჭირს და იწყებს ფილტვის ვარჯიშს. ეს არ არის აუცილებელი იყოს კორონა, ეს შეიძლება ჩვეულებრივი ფილტვების ანთების დროს იყოს. ასეთივე ვარჯიშს უკეთებენ პაციენტებს გულის ოპერაციების დროს, ვისაც აქვს გაკეთებული სტენდირება, შუნტირება, მათ კარგად იციან, რომ რეაბილიტაციის პერიოდში იწყებენ მის სუნთქვით ვარჯიშებს. ეს სუნთქვით ვარჯიში ეხება ყველა იმ პაციენტს, ვისაც აქვს გულ ფილტვის უკმარისობა, ვისაც უჭირს სუნთქვა, ვისაც არ ყოფნის ჰაერი და ვის ფილტვსაც ჭირდება მეტი ძალის ხმევა იმისათვის, რომ მასში გასტაცვლა აქტიურად იღებდეს მონაწილეობას. ეს არის ჩემი პასუხი. ანუ თუ თქვენ გრძნობთ, რომ რაღაცა სუნთქვასთან დაკავშირებული პრობლემა გაქვთ, ვერ სუნთქავთ ისე თავისუფლად, გიჭირთ სუნთქვა, ამ შემთხვევაში ვაკეთებთ სუნთქვით ვარჯიშებს. მაგრამ თუ მხოლოდ თქვენი დაავადება შემოიფარგლება ყელის ტკივილით, თავის ტკივილით, თვალების წვით, ცემინებით, ხველით და არ არის სუნთქვაში ბრამე შეფრკოლება, ასეთ შემთხვევაში ზედმეტი არ არის სუნთქვით ვარჯიში, ისე როგორც ნებისმიერი ვარჯიში, მაგრამ აუცილებლობას არ წარმოადგენს. მადლობა ქალბატონო ლია პასუხისათვის. სამწუხაროდ ჩვენი ეთერი უკვე დასრულდა. ბოდიშს მოგიხდით. კიდევ ერთხელ იყო ტექნიკური ხარვეზები, ასევე მაყურებელსაც მოუხდი. ხდება, რომ ჩავისუნთქოთ და ვისუნთქოთ. ეს თავარია. კიდევ ერთხელ უმეს მადლობა ქალბატონო ლია, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და თქვენ დღეს უპასუხეთ ჩვენ მაყურებელს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ექიმთან მათ ჰქონდეთ კომუნიკაცია და ეს გადაცემა აძლევს ამის საშუალებას. მაყურებელს რომ მოახსენებ, რომ ასეთ საშუალება მათ ექნებათ ორშაბათიდან პარასკევით ჩათვლით პირველ საათზე, ხვალაც ნახავთ, ვინ იქნება ექიმი, შეგახსენებთ. ხვალ
უბრალოდ მოგახსენეთ, ბოდიში კიდევ ერთხელ ნერვიულობ, ძალიან ემოციური ეთერიც იყო, მაგრამ კარგია რომ პაციენტებს უპასუხეთ და მოსახლეობა მიიღო თავის შეკითხვებზე პასუხი. ამიტომ მე კიდევ მშვიდობები თვალამდე და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც მთავარია. გადაცემა ექიმი.